გამარჯობა, მოგესალმებით. ძვირფასებო, მე ვარ ანა ბულბულაშვილი და დღევანდელ ვიდეოში მე თქვენ შემოგთავაზებთ მეხსიერების გასაუმჯობესებელ ტექნიკას. თუ ეხლა შენ აი ამ ვიდეოს უყურებ, ეს ნიშნავს, რომ შენ წინა ვიდეო უკვე ნანახი გაქვს, რომლითაც ეს ვიდეო იწყება, შესავალი მასალა უკვე მოსმენილი გაქვს და შესაბამისად შეგიძლია მოუსმინო ამ დღევანდელ, ზუსტად აი ამ ვიდეოს დღეს შენ. მაგრამ თუ კი არ გაქვს წინა ვიდეო მოსმენილი, ამ შემთხვევაში გთხოვ, რომ ჯერ ის მოისმინო და მიიღო ინფორმაცია მეხსიერებასთან დაკავშირებით. ძალიან მოკლე რეზიუმე რომ გავაკეთო, იმ ფაქტორებზე, თუ რა ეხმარება მეხსიერების გაუმჯობესებას, ამას ჩამოვთვლი. ეს არის პირველი საკვები ნივთიერებები და ის პროდუქტები, რომლებიც ხელს უწყობს მეხსიერების გაუმჯობესებას. ეს არის ნეგატიური აზრებისაგან განთავისუფლება. მესამე, ეს არის ფიზიკური დატვირთულობა და ვარჯიში, საკვები დანამატები ვიტამინებისა და სხვადასხვა ნივთიერებების სახით, პოზიტიური ადამიანები ჩვენს გარშემო, სისუფთავე, სუფთა გარემო, სუფთა ჰაერიაც ასევე ხელს უწყობს ჩვენს მეხსიერების ეფექტურად მუშაობას. გონების დამცველები, ხო, რომ არ დაზიანდეს როგორც ჩვენი ფიზიკური ტვინი, ისე ჩვენი მეხსიერება. ამ შემთხვევაში მაქსიმალური დისტანცია განსაკუთრების ძილის რეჟიმში ელექტროხელსაწყოებიდან. ეს არის ახლის შესწავლა, რაც ახალ წარმონაქმნებს, ახალ ნეიროქსელებს ქმნის ჩვენს ტვინში და ესეც მეხსიერების ეფექტურობას უწყობს ხელს. და ბოლოს, ეს იყო სტრესის მართვა, ანუ საშუალებები, რაც დაგვეხმარება, რომ სტრესისაგან განთავისუფლდეთ და ასევე რომ ვისწავლოთ სტრესის მართვა, რაც შეამცირებს სტრესის დონეს ჩვენს ცხოვრებაში და გააუმჯობესებს მეხსიერების ხარისხს. ახლა კი ტექნიკაზე გადავიდეთ. რობინ შარმამ თქვა, რომ ყველაფერი სამყაროში იქმნება ორჯერ. პირველად ჩვენს გონებაში და შემდეგ უკვე ჩვენს რეალობაში. ერთი არის ჩვენი რეალობა და იქ ჩვენი მეხსიერების ხარისხი, მაგრამ მეორე არის ჩვენი წარმოსახვა. დღევანდელი აი ამ ტექნიკით, რომელიც მედიტაციური ტექნიკა არის ერთის მხრივ, იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენს გონებაში შევქმნათ ჩვენი იდეალური მეხსიერება. ჩავდოთ კონკრეტული სპეციფიური კოდები, რომლებიც შემდეგ ცხოვრებაში გაგვიმარტივებენ იმ ჩამოთვლილი 10 ნიუანსიდან, რომ იქნეს ყოველი მათგანი შესრულებული და შემდეგ უკვე ეს რეალობა გახდება, რეალობა განხორციელდება ჩვენს რეალურ ცხოვრებაში. მაშასე, მოხერხებულად დაჭიქით. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა გააკეთეთ და წარმოიდგინე, რომ მოდიხარ ჩემთან. ჩემთან შეხვედრაზე, კონსულტაციაზე. და ჩვენ უნდა ვიმუშაოთ შენს მეხსიერების გაუმჯობესებაზე. ვინაიდან მე არ ვცხოვრობ საქართველოში, შენ გიწევს, რომ ჩამოფრინდე ჩემთან და წარმოიდგინე, რომ შენს წარმოსახვაში გამოდიხარ აეროპორტიდან და უახლოვდები აეროპორტის ავტოსადგომს და დააფიქსირე პირველი წერტილი ავტოსადგომი. ეს არის პირველი ადგილი და ზუსტად აი ამ მოცემულობით დაიმახსოვრე, რომ პირველი ადგილი ეს არის ავტოსადგომი. შეგიძლია გაიმეორო, რა არის პირველი ადგილი ავტოსადგომი. გამოდიხარ ავტოსადგომიდან და ხვდები უზარმაზარ ბუფეტს. ბუფეტი სავსეა უამრავი პროდუქტით, უამრავი საკუთით. ხედავ შავი შოკოლადის ფანტანებს, ხედავ ნიგოს და სხვა თხილეულს, კენკრას,
მწვანე ბოსტნეულს. სხვადასხვა პროდუქტებით, რომელიც შენი კუტვენის კვებისთვის საუკეთესოა. სავსე არის ეს ბუფეტი. გაუყვები გზას ბუფეტიდან და გადახვალ ხიდზე. მეორე ადგილი არის ხიდი. დაიმახსოვრე, მეორე ადგილი არის ხიდი. გაიმეორე, ხმამახლა, რა არის მეორე ადგილი? მეორე ადგილი არის ხიდი. როგორც კი გადახვალ ხიდზე, შეამჩნევ ჭიანჭველებს. უამრავ ჭიანჭველას და გასრისე ჭიანჭველები. დაადგი ფეხი და გასრისე ყოველი მათგანი. და შენ ეს ძალიან მარტივად გამოგდის. მიაბიჭებ ხიდზე და სრისავ ჭიანჭველებს. ჭიანჭველები არის ნეგატიური აზრები. და შენ შენი წარმოსახვით შეგიძლია ნეგატიური აზრები ძალიან მარტივად, ისევე როგორც ჭიანჭველის განადგურება ადვილი, ზუსტად ასე ადვილად გააქრო უბრალოდ. განადგურო, აღარ იარსებოს ნეგატიურმა აზრებმა შენს გონებაში. გადახვედი ხიდიდან და მიუახლოვდი შენობას. შედიხარ შენობაში და ხედავ ექსკალატორს. ექსკალატორი არის მესამე ადგილი. დაიმახსოვრე, მესამე ადგილი არის ექსკავატორი. ადიხარ ექსკავატორზე და წინ გეშლება პანორამა. უზარმაზარი სავარჯიშო დარბაზი. შენ შეგიძლია დამოუკიდებლად ივარჯიშო, სარბენბილიკზე ირბინო. შეგიძლია შენთვის კონკრეტულად პირადი ტრენერი აიყვანო, ფიტნეს ინსტრუქტორი აიყვანო და მასთან ერთად ივარჯიშო. შეიძლება იყოს იოგის მასწავლებელი, იოგის ოსტატი, რომელიც ამ მხრივ დაგეხმარება. შენზეა დამოკიდებული, როგორ ფიზიკურ აქტივობას ისურვებდი და შენ წარმოსახვაში ჩაერთე ამ აქტივობაში. დაიწყე ვარჯიში, შენთვის სასურველი ვარჯიში. იგზენი შენი შეგრძნებები ამ დროს. დაინახე შენი თავი ამ სიტუაციაში. ვაგრძელებ წარმოსახვას, შენ გამოდიხარ სავარჯიშო დარბაზიდან და მიუყვები ჰოლს. ჰოლში, ჰოლი არის მეოთხე ადგილი. გაიმეორე, შენთვის ხმამაღლა, რომელია მეოთხე ადგილი? მეოთხე ადგილი არის ჰოლი. გრძელი კალიდორი, გრძელი დერეფანი. ამ გრძელ დერეფანში უამრავი თაროა მოთავსებული და ეს თაროები სავსეა ვიტამინებით, მინერალებით. ხედავ ომეგა 3-ს, ვიტამინი B-ს, ნაკრებს და უამრავ ვიტამინს, რაც ხელს უწყობს ტვინის ფუნქციის გაუმჯობესებას მეხსიერების მიმართულებით. მოათვალიერე, დაათვალიერე. შეგიძლია ხელით შეეხო მათ, ინსტრუქცია წაიკითხო. თუ არის შესაძლებელი, შეგიძლია დასუნო ამ პროდუქტებს და მაქსიმალურად შეიგრძნო საკუთარ სხეულში. ფერი, სურნელი, აღქმა კონსისტენცია. გაივლი დერეფანს და ახლა უახლოვდები კარს. ჟრიემული ისმის. შეაღებ კარს და ხედავ შენს მეგობრებს. ყველაზე
აღიარულ ყველაზე პოზიტიურ მეგობრებს, საუკეთესო მხარდამჭერებს შენსას. შედიხარ ოთახში, ხედავ მათ და მათი დანახვაც კი საოცრად გავსებს ენერგიით. მათთან ახლოს ყოფნა საკმარისია, რომ იყო მოტივაციის ზენიტში. ისინი გაძლევენ მოტივაციას, მხარდაჭერას, მხიარულებას და გეხმარებიან შენი წარმატებების მიღწევაში. მოათვალიერე ყოველი მათგანი. თუ გაქვს სურვილი, რომ რომელიმე მათგანს რაიმე უთხრა, შეგიძლია გააკეთო ეს. შეგრძნი შეგრძნებების დონეზე. სხეულში რა შეგრძნებები გეუფლება ამ დროს? თავში რა აზრები გიტრიალებს ამ დროს? შეგრძნი ეს ყველაფერი და გამოდიხარ ოთახიდან და ხედავ ოფისის მისაღებს. მისაღები არის მე-6 ადგილი. დაიმახსოვრე. მე-6 ადგილი არის მისაღები, ოფისის მისაღები. მისაღებში გვხვდება თანამშრომელი, რომელიც მიღებშია. თავაზობს სუფთა წყალს. შეგიძლია დალიო ეს სუფთა ანკარა წყალი და შეიგრძნო მისი გემო. მიმოიხედე გარშემო და იგრძენი საოცრად სუფთა გარემო. სუფთა არის არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ ჰაერით სუფთაა. თითქოს ახალსუნთქვას იწყებ. სასიამოვნო სურნელი ტრიალებს. იატაკი სუფთა. საოცარი სისუფთავის განცდა გეუფლება. შეიგრძენი ეს მომენტიც სრულიად სუფთა გარემოში. მისაღებიდან გაემართები ოფისისკენ და გზად ხედავ აკვარიუმს. აკვარიუმი, რომელიც სავსეა თევზებით. იქ აკვარიუმში იმყოფება ჩვენთვის ყველასთვის ნაცნობი თევზები. ეს არის ნემო და ეს არის დორი. დაინახე. დაინახე, რომ მათაციათ პიჟამოები და არხეინათ ძინავთ. იქნებ ხრინავენ კიდეც. იქნებ სიზმრებსაც ხედავენ. ვიცი, გეცინება. გეცინება იმიტომ, რომ გეუბნები, რომ თან დაინახო აკვარიუმი, თან დაინახო ნემო და დორი და თან დაინახო ისინი პიჟამოში და შესაძლოა დივანზე წამოწოლილები. ვიცი, გეცინება. ეს ძალიან კარგია. ბავშვებს აქვთ უნარი ძალიან მარტივად და სწრაფად შეითვისონ ახალი. ნებისმიერი ინსტრუმენტი, ინსტრუმენტის გამოყენება, ახალი აქტივობის ათვისება მათთვის ძალიან მარტივია, იმიტომ რომ ისინი ამას მხიარულად აკეთებენ. სწორედ ახლაც ძალიან მახარებს ის მომენტი, თუ კი საღამურში ჩაცმული დორის და ნემოს დანახვა შემთთვის ღიმილის მომტანია. ზუსტად ვიცი, რომ ამიერიდან ის, რომ ძილის ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანი არის შენი მეხსიერებისთვის, არასდროს არ დაგავიწყდება. მე-7 ადგილი არის აკვარიუმი. აკვარიუმის მეშვეობით მასში მიმდინარე სიტუაციების წარმოსახვითი დანახვის მეშვეობით ჩვენ ვქმნით ემოციურ მახსოვრობას.
რაც ძალიან გრძელვადიანია. ერთია ლოგიკური მეხსიერება, მეორეა ემოციური მეხსიერება. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის. გამოყვებით დერეფანს და ვხედავთ საკლასო ოთახს. საკლასო ოთახი არის მერვე ადგილი. მერვე ადგილი და აღებ კარს. და როგორ აღებ კარს? წარმოიდგინე, რომ თავზე გახურავს ჩაფხუტი. არც მეტი, არც ნაკლები ჩაფხუტი. წარმოიდგინე, რომ კარის გაღება შეგიძლია მხოლოდ თავით. და ვინაიდან შენ თავზე გახურავს ჩაფხუტი, კარის გაღება ძალიან მარტივი და უმდგენელოა. აღებ თავით კარს. და შედიხარ კლასში. კლასში ხედავ დაფას, თეთრ დაფას. დაფასთან მდგავარ მე. დაფაზე იწერება წინადადება, სიახლის შესწავლა. შეგიძლიათ თქვენთვის სპეციფიური სიახლე დაამატოთ ის რის შესწავლასაც თქვენ ისურვებდით და წარმოიდგინეთ, რომ ახლა თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ხელში ნებისმიერი ფერის მარკერი და დაფაზე დაწეროთ. მე ვსწავლობ, რასაც სწავლობთ და ჯერ არჩიეთ ფერი, შემდეგ აიღეთ ხალში, მოხადეთ თავსახური და დაიწყეთ დაფაზე წერა. შეიგრძენით ყოველი ასოს მოხაზვა თქვენი ხელით, როგორ მოხაზავთ ასოებს. ეს არის მეცხრე ადგილი. მეცხრე ადგილი არის სიახლის შესწავლა, თეთრი დაფა. ახლა თქვენ გამოდიხართ საკლასო ოთახიდან, კვლავ მიუყვებით დერეფანს და ხედავთ გამწვანებულ დერეფანს. ამ დერეფანში არის უამრავი ძალიან ლამაზი ბონსაის ხეები. ბონსაისხი არის პატარა ჯუჯა მცენარე, იაპონური ჯიშის მცენარე, ჯუჯახეები, რომლებიც აღნაგობით დიდი ხეების ანალოგია, თუმცა ზომით ძალიან პატარა. და ხედავ უამრავ მსგავს ხეებს. და შედიხარ სივრცეში, სადაც არის სიმშვიდე. შედიხარ სივრცეში და მომენტალურად კომფორტის განცდა გეუფლება. ეს არის სივრცე, სადაც შეგიძლია მოდუნება, დასვენება, სადაც აბსოლუტურად თავისუფალი ხარ სტრესისაგან. წარმოიდგინე, როგორ გაატარებ ამ სივრცეში დროს. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს სასიამოვნო მომადუნებელი მასაჟი, ვისთვის სპა და საუნა. ვისთვის უბრალოდ წამოწოლა და დასვენება. რომელიმე თქვენგანისთვის შეიძლება ერთი ჭიქა წითელი ღვინოც კი აღმოჩნდეს, შესაძლებლობა რომ დაისვენო, მოდუნდე და სტრესისაგან განთავისუფლდე. ეს არის მეათე ადგილი. მეათე ადგილი და იმახსოვრე არის ბონსაის ხეები. და ავტომატურად ეს არის სტ
სტრესისაგან თავისუფალი ზონა. მეხსიერების გაუმჯობესებაში ასევე გვეხმარება ჩვენ შემოქმედებითობა. რამდენად შემოქმედებითი უნარებით ვართ დაჯილდოვებული და ეს უნარი ყველა ადამიანს აქვს და რამდენად ვიყენებთ ამას, რამდენად ვაქცევთ ყურადღებას ჩვენს იდეებს, ჩვენს ნიჭებს, შინაგან გამოძახილებს. ასევე პროცესში შემოქმედებითი ჩართულობა, როდესაც თავად ხარ შემოქმედი. წარმოსახვა და სტრატეგია. ამ ტექნიკაში კი, რომელიც ჩვენ ახლა შევასრულეთ, სამივე იყო გაერთიანებული. ჩვენ ვიყავით შემოქმედების სიტუაციის. ეს ყველაფერი წარმოსახვით გავაკეთეთ და ასევე გვქონდა მოცემულობა 10 ადგილისა, რომელიც სტრატეგიული თანმიმდევრობით დავიმახსოვრეთ. პირველი ადგილი ეს იყო სადგომი, ავტოსადგომი, სადაც იყო რა? პროდუქტები. ჩვენი ძვირფასი გონებისთვის საჭირო და აუცილებელი პროდუქტები. მეორე ადგილი იყო ხიდი, სადაც გავაკეთეთ რა? გავსრისეთ ჭიანჭველები, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენს თავში გავსრისეთ ნეგატიური აზრები. მესამე ადგილი ეს იყო ექსკავატორი, სადაც დაგვხვდა სავარჯიშო დარბაზი და ჩვენს წარმოსახვაში დავიხარჯეთ ვარჯიშით. მეოთხე ადგილი იყო დერეფანი, სადაც იყო თაროები სავსე მინერალებით, ვიტამინებით, აუცილებელი და საჭირო საკვები დანამატებით. მისაღები იყო სისუფთავის მოცემულობა, სუფთა გარემო, ასევე ოთახი, სადაც პოზიტიური ადამიანები ქველოდებოდნენ და იქ იყო პოზიტიური გარემო, გარშემოყოფები. მეშვიდე იყო აკვარიუმი, რომელიც იყო ტვინის დამცველებით მოცემული და ერთ-ერთი ეს არის ძილი, უსაფრთხო ძილი, ჯანსაღი ძილი, ხარისხიანი ძილი, სადაც ჩავერთეთ ბავშვური წარმოსახვა და ჩვენი სტრატეგიული მეხსიერება, ლოგიკური მეხსიერება, ემოციური მეხსიერებაში გადავიტანეთ. შემდეგ იყო კარი, რომელიც ჩაფხუტით გავაღეთ. ეს არის გონების დაცვა, როგორც ფიზიკური ტრავმებისგან, ასევე გონების დაცვა როგორც მექანიკური ფიზიკური ტრავმებისგან, ასევე არათვალხილული ტრავმებისგან. ეს არის მაგალითად დიდი გამოსხივებები და ასე შემდეგ. შემდეგი მეცხრე ადგილი იყო თეთრი დაფა, სადაც ხდება სიახლეების შესწავლა და წარმოიდგინეთ და დაინახეთ როგორ აკეთებთ ამას. და ბოლო, ბონსაი, ეს არის სტრესისაგან თავისუფალი ზონა. ეს ტექნიკა შეგიძლიათ გააკეთოთ რამდენჯერმე, მინიმუმ ერთი კვირის განმავლობაში, უკეთესი არის რომ 29 დღის განმავლობაში. თავიდან რა თქმა უნდა ეს იქნება მექანიკური პროცესი და ამას მხოლოდ წარმოსახვაში გააკეთებთ, თუმცა ნელ-ნელა ეს ნაბიჯები სტრატეგიულად თავისთავად გადმოინაცვლებს თქვენ ცხოვრებაში და თქვენი ცხოვრების რეალობა გახდება. ფიქრობ, რომ ისიამოვნეთ მოცემული ტექნიკით.
აქ გემშვიდობებით და ეფექტურ გონებრივ მუშაობას გისურვებთ, საუკეთესო მეხსიერებას გისურვებთ და გისურვებთ, რომ ამ საკითხზე დაინტერესება პირადი მოტივით საჭირო არ გამხდარიყოს თქვენს ცხოვრებაში. წარმატებული დღე გქონდეთ და დროებით.